Ну, ათწლის შემდეგ შეიძლება ის რომ სოფლიო სხვანაირად ხედავდა სამწუხაროდ ამას დაჭერდა გარკვეული დრო სოფლიოსთვის და დაჭერდა სხვა ქვეყანაში ამ ტიპისვე საომარო კონფლიქტის უკრაინაში პოლიტიკურ ხელიმს და დონბასს და მხოლოდ ამის შემდეგ სოფლიო მიხვდა რომ ეს არისო საქართველოს რუსეთის კონფლიქტი მხოლოდ ეს რუსული იმპერიის ამბიციების რეალიზაცია როცა რუსეთმა უკვე ნეიმპერულმა გამოცოცხლებულმა ნანგრევებიდან რუსეთმა საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ მოინდომა ხელახლა აღედგინა თავისი რაღაც საზღვრები თუ რაღაც გავლენები და გამოიხენა საქართველოს არსებული ვითარება და იმის ნაცვლად რომ ხელი შეეწყო საქართველოში პრობლემების მოგვარებას და კონფლიქტების მოგვარებელი კონფლიქტების მოგვარებას ხელი შეუწყო ამ კონფლიქტების გაღვივებას და მის ინტერესებში იყო რომ ხელახლა განხორციელებული იყო საომარმოქმედებები და შემდეგ უკვე მოქმედა ჩალებს თქმოდა ლეგიტიმური პოლიტიკა თითქოს რომ მიეცა თავისუფლება რომ დაეპყროს ტერიტორიები და შემდეგ იღერებინა დამოუკიდებლად. Ну ამის შემდეგ რა თქმა უნდა ეს ტრაგედია რაც მოხდა ვერავინ არ დაინახა საფულოში და ამ ათას განმავლობაში ყველა მიხვდა თუ რამდენად აგრესიულია რუსეთი, რამდენად არის მისი ამბიციები არის საზღვრო საფუძვლო და ყოველად ესე იგი მოუთოკავი და ეხლა ყველა ხედავს რომ საჭირო არის ანუ საქართველო არ არის მხოლოდ ის ვარიანტი რაც რუსეთ თავაზობდა რომ საჭირო არის რუსეთ ძინავდა ქსელოზური ბრძოლა და იმედი მაქვს რომ ამ ათი წლის თავზე უფრო კარგად ხედავს ყველა თუ როგორ უნდა გაუკლავდეთ ამ გამოწვევებსაც არის რუსეთის ნეოიმპერიული რაღაც გარკვეული ამბიციები. სხვა გამოსავალი არა ქართველებს და ოსებს მრავალსაუკუნოვანი ერთობა იმიტომ კი რომ კარგები არიან იმიტომ რომ ეს თანაცხოვრება აძლიერებს და მათ ორივეს ისე როგორც აფხაზებს ანუ დადგება დრო როცა ჩვენი ხალხები მიხვდებიან რომ ერთად ყოფნა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე მუდმივად იმაზე ლაპარაკი წასულზე ლაპარაკი რომ მათ ჩვენ გაგყო მიზეზ და გამო ანუ ადრე თუ გვიანის მიზეზები უკან წავა და წინ წამოვა თანამედროვე ინტერესები განვითარება უსაფრთხოება რაღაც ერთმანეთის თანამშრომლობის საფუძველზე ერთიანი რაღაც მეურნეობის სახელმწიფოს შექმნა. ამიტომ მე იმედი მაგრამ ხედავ ამას, ამიტომ ჩართული ვარ დღემდე ამ პროცესებში, 25 წელია ამ სფეროში ვარ, მხოლოდ იმიტომ რომ ხედავ გამოსავალს. როგორ ხედავდე, რა თქმა უნდა, არ ვქნებოდი და რა თქმა უნდა პირველში ხალხის იმედი მაქვს ვიცხოვრობ სადღაც.